საჯარო რეესტრის მონაცემებით შეფოს გამა შეფოს ბურჯის ქონების გამოცხადებული აუქციონის მეორე დღეს 2012 წლის 26 ივლისს დარეგისტრირდა. რეესტრის მონაცემებით გამას დირექტორი იურისტი გიორგი ყავლაშვილია, რომელიც ტელეკომპანია პირველ სტერეოს ირგვლივ განვითარებული მოვლენების დროს ტელევიზიის ახალი დირექტორის ვასილ კობაიძის იურისტი და წარმომადგენელი გახლდათ. გარდა ამისა ყავლაშვილი საქართველოს ტელეკომის წარმომადგენელიც არის, რომელმაც ტელეკომის სახელით კომპანია აიეტის მისი ადვოკატებისა და სუპერტივის წინააღმდეგ სასამართლოში სარჩელი შეიტანა. რეესტრის მონაცემებით ყავლაშვილმა ახალი სამეწარმეო სუბიექტის რეგისტრაციაში გატარების თხოვნით სააგენტოს 26 ივლისს მიმართა და საჯარო რეესტრმა შეფოს გამა რეგისტრაციაში იმ დღესვე გაატარა. შეფოს ბურჯის საკუთრებაში არსებულ უძრავ ქონებებზე და მექანიკურ სატრანსპორტო საშუალებებზე აუქციონი 25 ივლისს გამოცხადდა. შეგახსენებთ, რომ შეფოს ბურჯის ქონება აუქციონის წესით 8,761,513 ლარად შეფოს გამა მიყიდა. მე წარმომადგენ შეფოს გამას, რომელმაც მონაწილეობა მიიღო 2012 წლის 2 აგვისტოს სახსრულებო ბიუროს მიერ გამართულ იძულებით აუქციონში, სადაც გასაყიდად გამოვიდა მოვალის შეფესე ბურჯის უძრავ-უძრავი ქონება. კომპანია გააგრძელებს თავისი სფეროთი მუშაობას, იქნება ეს ბიზნესთან და კომერციასთან დაკავშირებული. ამ მომენტისთვის მე ვიცი ჩემი კომპანიის სხვა მესვეურების აზრი და თუ ჩვენ თვითონ დაუკავშირდებით ელიტა ბურჯის ხელმძღვანელობას და თუ კი მათგან იქნება სურვილი იჯარის საიჯარო ურთიერთობის გაგრძელების, ჩვენი კომპანია გამოხატავს ზარწმუნებას ამ საიჯარო ურთიერთობას. ყოველ ინფორმაციით ახლა პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი იმედა დარსალია ისაუბრებს. იმედა, გისმით. რამდენიმე წუთის წინ გამას ხელმძღვანელი, რომელმაც ბურჯის ქონება შეიძინა, უკვე დაუკავშირდა ელიტა ბურჯის ხელმძღვანელობას და მოლაპარაკებების დაწყება ითხოვა. თუმცა ელიტა ბურჯის ხელმძღვანელები ამბობენ, რომ მოლაპარაკებების მაგიდას მხოლოდ იმ შემთხვევაში დაუჯდებიან, თუ ტერიტორიას სახელმწიფო დაცვის პოლიცია დატოვებს. ისინი ამ დრომდე ელოდებიან გიორგი ყავლაშვილის, გამას ხელმძღვანელის პასუხს ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. თუმცა ჩემი ინფორმაციით, რამდენიც მე ახლა მაცნობებენ, ამ წუთებში მოლაპარაკებები იწყება გამასა და ბურჯის წარმომადგენლებს შორის. შეგახსენებთ, რომ ელიტა ბურჯი ამ მოლაპარაკებებს არ ესწრება. გამოდგა სურვილი ჩვენთან შეხვედრას. არს ჩვენ ვარ წინააღმდეგი შეხვედრაზე. მე უთხარი მათ ჩემი პირობების შესახებ და მან მითხრა, რომ ცოტა ხანში დამერიგავდა. უკვე ცნობილია, რომ კომპანია ბურჯის ქონება იძულებით აუქციონზე შეიძინა შეპესე გამამ. გამა უძრავი მოძრავი ქონების ყიდვა გაყიდვითა დაკავებული. კომპანია გამა 2012 წლის 26 ივლისს შეიქმნა. ეს ის პერიოდია, როდესაც ბურჯი დააყადაღეს. გიორგი ყავლაშვილის თქმით, გამას დამფუძნებელი იურიდიული კომპანია TI Immobileri SA-ა, რომელიც ოფშორულ ზონაშია დარეგისტრირებული. გვინდა განვაცხადოთ, რომ თუ კი არსებობს ასეთი შემთხვევა და თუ შეფესე ატო იქნება ეს თუ ნებისმიერი სხვა იურიდიული პირი წარმოგვიდგენს საკუთრების არსებობის დამადასტურებელ დოკუმენტაციას, ჩვენი გადაწყვეტილება და მოქმედება იქნება კანონიერი და ძალიან ადეკვატური იმასთან დაკავშირებით, რომ ეს ქონება დაუბრუნდეს იმ მესაკუთრეს, თუ შემთხვევითან რაღაცა ნებისმიერი კონტრაქტის თუ ხელშეკრულების წყალობით ეს ქონება აღმოჩნდა იმ ტერიტორიაზე, რომელსაც დღეს ასე ვთქვათ ჩვენ როგორც მესაკუთრეები ვაკონტროლებთ. როგორც უკვე იცით, წუხელ მთელი ღამის განმავლობაში გარკვეულად კომპანია ბურჯის ქონება ბურჯის ტერიტორიიდან, რომელიც კომპანია გამამ შეიძინა. ჩვენ შეგვიძლია ეს კადრები ვნახოთ. აი ასე გარკვეულად კომპანია ბურჯის 159 ერთეული ავტომანქანა სპეციალური დანიშნულების რაზმის განსაკუთრებულად გაძლიერებული პოლიციელების კორდონისა და სახელმწიფო დაცვის თანამშრომლების თანხლებით. ტერიტორიიდან ავტომანქანების გასაყვანა დაქირავებული მძღოლები მიკროავტობუსით მოყავდა. ეს კადრები სწორედ მაშინაა გადაღებული, როდესაც ბურჯის თანამშრომლებმა უცხო ადამიანების შენობაში შესვლა და ავტომანქანების გაყვანა გააპროტესტეს ჯერ დაცვის პოლიციის თანამშრომლებთან, შემდეგ კი თავად დარეკეს საპატრულო პოლიციაში და ამ ფაქტის შესახებ აცნობეს. ტელეკამერებმა ასევე დააფიქსირეს მიკროავტობუსი, რითიც დაქირავებული მძღოლები მიიყვანეს. მიკროავტობუსი სახელმწიფო ნომრის გარეშე გადაადგილდებოდა, თუმცა სამართალდამცველებს, მათ შორის არც დაცვის პოლიციას, იმ წუთებში რეაგირება არ ჰქონდათ. ასევე წუხელ დაზიანდა მეცხრე არხის კამერა. ჩვენ შეგვიძლია ეს კადრები ვნახოთ. ერთო. გამარჯობა.
მეცხრე ხის კამერა დაზიანდა და გადაიღობს როდის გაერთვა კიდევ ერთი შეკითხვა უნომრო მასთან გადაადგილდებოდა ტერიტორიაზე და არის თუ არა ეს კანონდარღვევა დაცვის პოლიციამ შემნიშნა სხვათა შორის არის ეს კანონდარღვევა უნომრო მანქანა დადის ტერიტორიაზე და ვისი მანქანა ასე ახსნების პრესეს მიმართებ გასაღები გამოუძურეთ მანქანიდან დაცვის პოლიცია რა საკეთებს დაცვის პოლიცია რა გადმოიღეთ და მაგრამ და რაღაც იცოდით ვისი მანქანა მიყავ და სად მიყავთ ვერაფერს გეტყვით ვის ბრძანებას ასრულებთ შეიძლება რომ 159 ერთეული ავტომანქანის გაყვანა ბურჯის ტერიტორიიდან გამთენისას ვილის 5 საათზე დასრულდა. დიდი მადლობა შეფასებ ბურჯის გაყიდვის დეტალებით იმედა დარსალია საუბრობდა პირდაპირ ეთერში.